რეფორმეტრმა და USAID-ის ეკონომიკური მართლობის პროგრამა მორიგ საჯარო კერძო დიალოგზე. კაპიტალის ბაზრის განვითარების რეფორმის პროგრესი შეაფასა. შეფასება კაპიტალის ბაზრის განვითარების 2023-28 წლების სტრატეგიით დაგეგმილი და განხორციელებული აქტივობების მიმოხილვას მოიცავდა. როგორ ფასდება კაპიტალის ბაზრის განვითარების ტენდენციები ამას? მარია მინაძე გვეთვის, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვერთდება. მარია, მოგესალმები, საინტერესოა სად არის სექტორში ყველაზე დიდი გამოწვევა დღეს? ნიკა, მოგესალმები, მოესალმები ჩვენს მაყურებელს. დავიწყებ იმით, რომ სექტორი დიდი ხნის განმავლობაში, ზოგადად ბაზარზე, საკმაოდ ნელი ტენდენციით ვითარდებოდა, თუმცა ამ პერიოდის განმავლობაში ბოლო პერიოდში საკმაოდ დადებითი ძვრები აჩვენა, ასე ვთქვათ, ადგილობრივ ბაზარზე ობლიგაციების ბაზრის განვითარება, მათ შორის ბოლო რამდენიმე თვეში დაახლოებით საერთო ჯამში 1 მილიარდის ემისია განხორციელდა ადგილობრივ ბაზარზე. ამ მიმართულებით გააქტიურდა როგორც საფონდო ბირჟაზე წარმოდგენილი არსებული კომპანიები, ასევე დაემატა ახალი კომპანიები, მათ შორის მიმართულებით საკმაოდ დადებითი ტენდენციით ხასიათდებოდა უშუალოდ სფეროს ინტერესი, ზოგადად ბიზნეს სექტორის მხრიდან ამ მიმართულებით გაზრდილი ინტერესი, მიუხედავად იმისა, რომ ადგილობრივ ბაზარზე ძირითად ინვესტორებს შორის ადგილობრივ ბაზარზე კომერციული ბანკები იყვნენ წარმოდგენილი, დღესდღეობით გაიზარდა ინტერესი ასევე საცალო ინვესტორების მხრიდან და ამ თვალსაზრისით ბაზარი უფრო მეტად გამოცოცხლების მიმართულებით არის და ეს მოლოდინი მომდევნო პერიოდში კიდევ უფრო დადებითისკენ ასოცირდება. კაპიტალის ბაზრის განვითარება არის უაღრესად მნიშვნელოვანი საქართველოს ეკონომიკის განვითარებისთვის. საკმაოდ კომპლექსური რეფორმა და მოიცავს ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, დაინტერესებული მხარის ჩართულობის საჭიროებას. USAID-ის ეკონომიკური მართლობის პროგრამა თავიდანვე იყო ჩართული ამ პროცესში. ჩვენი პროგრამის მხარდაჭერით განხორციელდა ისეთი რეფორმები, როგორც არის საინვესტიციო ფონდების შესახებ კანონის მიღება, ახლა მიმდინარეობს სეკურიტიზაციის შესახებ კანონმდებლობის მიღების პროცესში, აგრეთვე ჩართულები ვართ უძრავი ქონების საინვესტიციო ფონდების კონცეფციის შემუშავების პროცესში. ფაქტიურად ზედიზედ მარტო გალტენთა კარტმა ორი თვის განმავლობაში სამი ემისია განახორციელა, ჯეოსტილის, SRG-ის და თეგეტამოტურსის დოლარისა და ევროს ობლიგაციების განთავსებები. სხვა კომპანიებსაც აქვს მოთხოვნილება კორპორატიული ობლიგაციების გამოშვების. კარგ პერსპექტივას, ასე რომ ვთქვათ, გვისახავს და საინტერესოა. მარიამ, კაპიტალის ბაზარი ნელა, თუმცა მაინც ვითარდება ჩვენს ქვეყანაში ობლიგაციების მიმართულებით შეინიშნება წინსვლა, თუმცა საინტერესოა სხვა ინსტრუმენტების მიმართულებით როგორია მდგომარეობა, სად არის მთავარი გამოწვევა? ნიკა, ბუნებრივია, როგორც უკვე აღნიშნეთ, საკმაოდ დადებითი ტენდენციებით ხასიათდებოდა ფონდების ბაზარი, თუმცა ამავე დროს ეროვნულმა ბანკმა საკმაოდ აქტიურად იმუშავა ადგილობრივ ბაზარზე სხვა ინსტრუმენტების შემოღებასთან დაკავშირებით, მათ შორის ბოლო რამდენიმე წელში უკვე მიღებულია საინვესტიციო ფონდების შესახებ კანონი, ასევე მიმდინარეობს მუშაობა რეითების კანონთან დაკავშირებით და ამავე დროს ისეთი ინსტრუმენტების მიმართულებით მუშაობა, როგორც არის სეკურიტიზაცია, რაც შეეხება უშუალოდ ერთ-ერთ მნიშვნელოვან კომპონენტს, რომელმაც კაპიტალის ბაზრის განვითარება ეს ხელი უნდა შეუწყოს. ეს არის სააქციო მიმართულებით აქციების ემისია და აღნიშნულის შესყიდვა უკვე ინვესტორების მხრიდან, თუმცა ამ მიმართულებით ადგილობრივ ბაზარზე პრაქტიკულად ვაჭრობა ნულის ტოლი არის, გამომდინარე იქიდან, რომ ერთის მხრივ საკმაოდ დაბალი არის ინტერესი თავად კომპანიების მხრიდან, ხოლო მეორე მხრივ შესაბამისად უკვე აღარ ჩანს ბაზარზე ინტერესი თავად ინვესტორების მხრიდან. ამ თვალსაზრისით ეროვნული ბანკი ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად გეგმავს, რომ ადგილობრივ ბაზარზე დაიწყოს მუშაობა ინფორმირების გაზრდის თვალსაზრისით. ამ მიმართულებას თავად კაპიტალის ბაზრის განვითარების სტრატეგიაც ითვალისწინებს, თუმცა მეორე მხრივ თავად ეკონომიკის სამინისტრო აღნიშნავს იმასაც, რომ თუ კი აღნიშნული ინფორმირების ზრდა საკმარისი ადგილობრივ ბაზარზე არ იქნება, შემდგომ შესაძლოა იფიქრონ საგადასახადო ინცენტივებზე და სხვადასხვა საშეღავათო პირობებზე, თუმცა ეს მას შემდეგ, რაც ინფორმირების დონე საკმაოდ მაღალ ნიშნულზე ავა თავად კომპანიებს შორის. კაპიტალის ბაზრის განვითარების დონე ალბათ ეკონომიკურ მოთამაშეებს, როგორც ინვესტორებს, ისე კომპანიებს არ აკმაყოფილებს. აქამდე გვაქვს მიმართულება, რომელიც არის საკმაოდ დამაკმაყოფილებელი და გვაქვს ისეთი მიმართულება, რომელიც კვლავაც უსწრებლად რჩება. ესე ვთქვათ, ის მიმართულება, რომელიც ძალიან დამაკმაყოფილებელია, ეს არის ეგრეთ წოდებული ფონდების მიმართულება, რომელიც კვლავაც, ესე ვთქვათ, ძალიან არადამაკმაყოფილებელია, ეს არის, ესე ვთქვათ,
ეგრეთ წოდებული აქციების ბაზარი, ანუ წილობრივი ფასიან ქაღალდების ბაზარი და დღეს შემიშვებზე სწორედ ესე ვთქვათ, სწორედ დაახლოებით ამდაგვარი კომენტარები იყო, რომ ჩვენ გვაქვს რყევები შაშან საკმაოდ დადებითი, რაც დაიწყო კორპორატიული ფასიან ქაღალდების სასესხოს გამოშვებით, თუმცა სააქციო ბაზრის მიმართულებით, ანუ აქტივობები დღეს მაინც დაბალი არის და მიმართულებით მეტი ღონისძიება არის გასატარებელი და ცნობადობა არის პირველი გამოწვევა ზოგადად. ამიტომ ცნობადობის სწორად, ასე ვთქვათ, ცნობადობის პრობლემის გადაჭრით ჩვენ შეგვიძლია გადავჭრათ ის პრობლემა, რომ ეს ბაზარი გავააქტიურო და ამას თუ ცნობადობის შემდგომათაც პრობლემა არის ბაზრის გააქტიურებაში, შეიძლება უკვე საგადასახადო სტიმულებზე რამე მექანიზმით ფიქრით ზოგადად. შეგახსენებთ, რომ ეროვნულმა ბანკმა უკვე მიიღო, შეიმუშავა და პარლამენტმა უკვე მიიღო ქავერბონდების შესახებ კანონი, ამავე დროს მიმდინარეობს მუშაობა უძრავი ქონების საინვესტიციო ფონდების შესახებ, რა მიმართულებითაც ადგილობრივ ბაზარზე საერთო ჯამში დაახლოებით 8 კომპანია არის დაინტერესებული და ამ თვალსაზრისით ბაზარზე შესაძლებლობა იქნება, ასე ვთქვათ, რომ საცალო ბაზარი უფრო მეტად განვითარდეს და ამ მიმართულებით მოლოდინი არის, რომ უძრავი ქონების საინვესტიციო ფონდების საერთო ჯამური მოცულობა საერთო ჯამში 3 მილიარდ ლარს მადლობა, დაგემშვიდობები, პირდაპირ ეთერში მარიამ მინაძე საუბრობდა.